სამი ოპოზიციონერი პოლიტიკოსის ორი საქმე საქალაქო სასამართლოში ერთწლიანი პაუზის შემდეგ მამუკა ხაზარაძის, ბადრი ჯაფარიძის და ავთანდილ წერეთლის სისხლის სამართლის საქმე სასამართლოში დაბრუნდა. დღევანდელ პროცესზე სამი მოწმე დაიკითხა, მათ შორის ეროვნული ბანკის მონიტორინგის ჯგუფის ყოფილი წევრი და პროკურატურის გამომძიებლები. ლელოს ბრალდებული ლიდერები ამბობენ, რომ ყველა მოწმე მათ სასარგებლო ჩვენებას იძლევა. პოლიტიკოსების თქმით, სასამართლო პროცესი მას შემდეგ განახლდა, რაც ოპოზიციამ საპარლამენტო საქმიანობა დაიწყო. ჩვენ კონკრეტულ შემთხვევაში, როდესაც ეს წერილები მოგივიდათ, ეს წერილებს ვუპასუხეთ. თქვენ რაიმე სისხლის სამართლის დანაშაული ხوار აღმოგიჩენიათ და ხوار გადაგიგზავნიათ რაიმე პრობლემა? ამ კონკრეტულ შემთხვევასთან დაკავშირებით, ნამდვილად დაგიდასტურებთ, რომ რაც შეეხება მოწერილს, აქსის სამართლის დანაშაულები ქმედებები, აი ამ მოწერილთან დაკავშირებით. დიახ, ამაზე ახლა. ნამდვილად არ, მაგრამ ის ასე ვთქვათ, იმასაც დაგიმატებთ, რომ სხვა ბანკებთან მიმართებაში გადამიზავნია ხოლმე პრობლემა. ამ პროცესში რაიმე ფორმით ავთანდილ წერეთელმა ან მის კომპანიებმა თუ გახსენდება, სადმე ყალბი მონაცემი თუ წარადგინა, ვინ მოაკვლევა? იმ შემთხვევაში მე არ მახსოვს მაგას, ვერ გეტყვი. რეაგირება მექნებოდა, რომ მენახა სისხლის სამართლის ნიშნები 2007 წლის როდის იყო აპრილში. ფაქტია, რომ ხელისუფლება ძალიან შეშინებულია ბიძინა ივანიშვილის მეთაურობით. ფაქტია, რომ ჩვენმა გააქტიურებამ პარლამენტში განსაკუთრებით ანტიკორუფციული მიმართულებით საკმაოდ სერიოზული შიში გამოიწვია ხელისუფლებაში, ასევე კლანში, სასამართლო კლანში იმ განცხადებებმა, რომელიც ჩვენი დელეგაციის, ლელოდის დელეგაციის დროს გაჟღერდა შეერთებულ შტატებში სენატორებისგან, რომ დაწყებულია მუშაობა მოსამართლე კლანის წევრების სანქცირებაზე და ეს აუცილებლად მოხდება, მე ამის პირობას გაძლევთ, რომ ამ ქვეყანაში ჩვენ დავასრულებთ ამ ერთ მართველობას და პოლიტიკური საქმეების აი ეს შეკერვას. განახლების მიზეზი ალბათ ისაა, რაც იყო გადადების მიზეზი და მას სამართლებრივ საფუძველთან ალბათ არაფერი კავშირი არ აქვს. ეს გავაგრძელებ პროკურატურის მოწმეების დაკითხვიდან. დანარჩენი დავაკვირდებით ისეთივე ინტენსივობით ჩაინიშნება თუ არა პროცესები. ჩვენ არაერთხელ გაგვიცხადებია, რომ ამ საქმეს არანაირი სამართლებრივი საფუძველი არ აქვს. არც ეს მტკიცებულება, რომელიც აქამდე იქნა წარმოდგენილი, არც ერთი მოწმე არ ადასტურებს ვალდებულების ბრალეულობას. პოლიტიკურად მოტივირებულ საქმეებზე საუბრობენ გიგი უგულავა და გოკა გაბაშვილი. საქმე ეხება თბილისის აეროპორტში 2019 წლის 11 დეკემბერს მომხდარ ინციდენტს. უგულავას საგამოძიებო უწყება, ძიუდოისტ ბადრი გავაშელიშვილის ცემას ედავება. პოლიტიკოსი ბრალს აბსურდულს, პროცესს კი პოლიტიკურად მოტივირებულს უწოდებს. ეს სიგიჟე გრძელდება და ნუ შევიქმნით ილუზიას, რომ ამ ქვეყანაში სანამ ივანიშვილი მართავს სადღაც აბასტურმის ტყეებიდან ამ ქვეყანას, რაიმე შეიცვლება სასამართლოში. ჩემი სასამართლოს პარალელურად არის მეორე მოგონილი სასამართლო, ბადრი ჯაფარიძის და მამუკა ხაზარაძის და ავთოწერეთლის, საერთ მეორე აბსურდის თეატრი და ასეთი აბსურდის თეატრი არის ეს კოლონებიანი შენობა და არა მარტო ეს. ამიტომ უნდა გვესმოდეს, სასამართლო იქნება მხოლოდ თავისუფალი კოალიციური მთავრობის პირობებში, სადაც მთავრობა იქნება შეზღუდული და მოსამართლეს ექნება თავისუფლება. თავდასხმა მოგვიწყეს, ხალხი მოგვიგზავნეს, დებოში ატეხეს და კიდე იქით კიდე უგულავას დადეს, ბრალდებულია დღეს ამ საქმეში. ძალიან სამართლიანი რაღაცა არის. ხა სიცხვილის რა ხარისხამდე მივა ხელისუფლება ამ საქმეში, არ ვიცი, მაგრამ წესით ყველასთვის ყველაფერი გასაგები აბსოლუტურად დღესავით არის, ნათელი რა არის და როგორ არის, ეს არის ჩვეულებრივი პოლიტიკური მოტივებით გაკეთებული ბინძური შეკერილი საქმე. არამედ ბალდებული გიგი უგულავა არ არის. თავის საქმეზე მიფრინავდა ადამიანი ჩემთან ერთად, სადაც მიდიოდი და აეროპორტში ჩვეულებრივი თავდასხმა მოგვიწყდა.